Yeah.
Młody? Salomo, chodź jest. Dzieńczko, widać na młody, a nie? Chodź. Młody jest, ale czekaj, co tak chadą. Pochodzi. Sara musi dopisać. Sara musi dopisać. Mamy kajgo kocharo, my czaty nie op. O, majką komedy dopisa na twarzy, tam się interesuje. Kasz kut chul. Ach, ty bój, ale patrz. A, i skał idę. Chętnak eti nie uczyta, a on trzeba się gadoli schol. To już to sam się pus. Tak wiedzę, ja. Chętnak rach tego, to sam się pus. Oj, my, ta, ta, my chale, ta, is. Pałsze bym okale, tra. Dresa. Ოცდახუთი წელია მუშაობდა სანდროს როჭამა საჭმელი და ფსიქანი სანდრო როყოს და ბაბაინი ხელები და ამთიც ვერათიც წოვს და ამ მარცხენა ხელს შეგნებულად ვუწმენდა ხო და მეთქი ხლა მას კარგად გაგიწვედა მეთქი რომ ბირში ჩაიდო და არა მორიე მორიე ვერა მოსვა მეორე თითია ხო მოსვა ისეთი რა ერთი ბავში მოგვივიდა კიდე არ დადიოდა ჩვენ ბაღში და ორ შაბათს კარგად იყო. სამ შაბათსაც ცოტა ეტირა და ოთხ შაბათს მოკლედ მესამე დღეს ძალიან ტიროდა და ისა მეუთხარი მარიამი მეთქი და ბავშვები იძინებენ და ნუ ტირი ხარ მე თვალები და ხუჭე და ისე იყავ მეთქი ჭკვიანა და მე თვალებს გახელებს ამ ძინავს მე თვალებს არა ხუჭა და ვიცი ესე რა საყვარლები მაგრამ ხო საყვარლები არიან ძალიან პატარები მაგრამ დამღლელებიც არის. კი, ძალიან. ხოში ვარ, ახლა მე გამომიცვლი მაშინ. რა მე ხოში დამგელადებოდი მე გარემოთან. ხო, კაი. გამომიცვლი. კაი, მაშინ გავატკობდი საქმე. კაი, სიყვარულო. Deda! Hode! Rogor khar de, rogor momenatre? Mets momenatre, deda, ara mishavs, dedi go mushaobis es samsakhulshi va. Zan ai. Dedi da ragatsiebi gavaketsets da zan daviqales. Mena khad ari deda. Ak aris ra. Chemi namatsobot, khes makhedi de. A,
გუშინ გავყიდე ჩემი ხელნაკეთი ნივთი კლიენტმა დამირეკა და დღეს გადავრიცხე ფული. 20 ლარი გადავრიცხე, მაგრამ დავამატე მერე კიდე და გადავრიცხავ ის ობავთა სახლში. არა, შავჩენი კეთილი შვილი, დედაცეთად ეს შვილი. ჩემი ალალი, აი ის მაგაჭირებს გამოვა დედა ამ შორეს და წამოსული რომ მუშაობ კეჩდები. ხო. მე ცოტა ხო ალალი. ცოტა შორეს არ ჩენ დამიტოვები ხარ საჩუქრის გარეშე. კი, უკვე სურპრიზი გაგიკეთე. მაგრამ არ გეტყვი, არ გეტყვი. არ გეჩვენებ. შეიძლება მეკეთისგან ეს სალი საჩქარის უკეთ ადედა. როგორ მიყვარს ხალხი? მაისტრო რომ მე ჩამოვარდე და საქართველოსში და ამინას ყავე გამონადების თვითები. ხმერც მაქნასდე. კარგი, დედა, მე 13-ად იმ მოქს. მე ნატრებ.